სპორტული ცხოვრების წესი უაღრესად მნიშვნელოვანია ჩვენი დაშავებული სამხედრო მოსამსახურეებისათვის, ანუ ისინი აქტიურად არიან ჩართული სპორტულ აქტივობებში, როგორც მოგეხსენებათ. აქედან გამომდინარე, ნატო-საქართველოს არსებითი პაკეტის წარმომადგენელთა ორგანიზებით და სპორტულ კლუბ წრის მხარდაჭერით იმართება საქველმოქმედო აქცია დღეს, საიდანაც შემოსული თანხები შემდგომში უკვე ჩაირიცხება დაჭრილ სამხედრო მოსამსახურეთა მხარდაჭერის ფონდში. დღევანდელი საქველმოქმედო ღონისძიება დაჭრილი და დაშავებული სამხედრო მოსამსახურეების მხარდაჭერის მიზნით იმართება. იმედი გვაქვს გარკვეული თანხა შეგროვდება, რომელიც სამხედრო მოსამსახურეთა მხარდაჭერის ფონდში ჩაირიცხება. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია იმ ადამიანების მხარდაჭერა და მგვერდში დგომა, რომლებმაც თავიანთ ქვეყანას ჯანმრთელობა შეწირეს. ძალიან სასიამოვნოა მივესალმები ასეთ ღონისძიებებს. მე პირადად ძალიან ვამაყობ ეს პირადად უკემდებარება ჩვენს რეაბილიტაციას, ჩვენს ჯანმრთელობას. ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან დიდი პატივი არის ჩვენთვის ამ ღონისძიების მასპინძლობა, ამ ღონისძიების მასპინძლობა. ვინაიდან ვთქვით, რომ იმ ხალხის გვერდში დგომა და იმ ხალხის დაფასება, ვინც რეალურად თავის ცხოვრებას, თავის სიცოცხლეს, თავის ჯანმრთელობას წირავს ჩვენი ქვეყნის მომავალს, ჩვენი ქვეყნის თავისუფალ მომავალს და ჩვენ მომავალთაობას, ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია და ყველა მოქალაქის ვალია ჩემი აზრით, რომ გვერდში დაუდგეს, დააფასოს და მაქსიმალურად ხელი შეუწყოს მათ